დღეს მეგობრებო ავქაჩავთ ედგარს 1000 თასზე. მოკლედ ამ ვიდეოს უკვე ვამზადებ თითქმის 4 დღეა რათა მეკაჩა ედგარზე, იმიტომ რომ საშინელი პერიოდი გამოვიარე და ეს ვიდეო იქნება მეგობრებო საკმაოდ მოკლე ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან დიდი მონაკვეთები არ ჩავს ვიდეოში, უბრალოდ იყო დროის ტყუილი კარგვა და თავი დავანებე და პატარა მონაკვეთები მაინც ჩავფსვი ბრძოლისას. ხოლო ვინც ახლა ბრძანდებით მეგობრებო, ახი გამოვიწერო, დავიდეთ 400 გამოწერზე, იმიტომ რომ სულ რაღაც გვაკლია 15 გამომწერი და ეხლავე შევიდეთ ვიდეოს დაბლა და გამოვიწეროთ არხი და ასევე დავალაიქეთ ვიდეო. და კიდევ ვინც არ იცით, გავაკეთე Minecraft-ის არხი, რომელიც ლინკი აღწერაში იქნება. მოკლედ აქ ბრძოლა მიმდინარეობს კაკრას ან გაჭირებულს რა უნდა. გადი მოხი არ მომკლა. აუ, მიხმარა. აუ, ნერვი აღარ მაგ მეგობრებო, ნერვი აღარ მაგ. ნუ წაგებაც კიდე ჩავსვი რა თავისთავად კიდია, მაგრამ ნუ მაინც. და აბა ჩაიტურთოს, აუ, შოუდაუნს ვერ ვიტან, რა უბედურება რა ვითამაში ჩემი კაი. ბუჩქებში ვერ ვიმალები, ის გამოხდება, ბუჩქებში შევარ, გამოხდება ბუჩქებში მიხმარს. მე ნახმარი გამოდივარ, აუ ნერვი აღარ, ნახე, არ ვთქვი? მაგრამ ლამეს გადავრჩი, იქეთ ვიხმარ გაიგირებ. ესე ძალიან კაი, აუ ყო მოვიგო და სულ ფეხები არ კიდე დანჩენი თავარი 1000 თასზე ავიყვანო. ნოკაუტს ვითამაშე, მაგრამ თიმერები არ ვარ, აჰა, კიდევ მიხმარა ამ სტუმ, აუ რა ნერვი აღარ. თქვენ წარმოიდგენთ მეგობრებო. რამდენი წვალება დამიჯდა ჩემი 1000 თასზე რო ავიყვანე, რამე ცნობრივი წამოვივი და ერთი ბოთლი კაპლი დავამთავრე. ვარა ერთი სიტყვით ეგრე არ ხეინად რა. აუ სტუს ვერ ვიტანი, იმიტომ რომ ის დიმეჯ მოგაყენებს სუპერი აივსება და გაეკიდე მერე ედგარით. მაინც ვერ დაეწევი რომ დავაკვდე. აუ ლეონი კიდევ მაღიზიანებს, მაგრამ სანამ სუპერი არ მექნება ისე ვერ გამოვიყენებ. არ მაგრამ მაინც ვიხმარი. აუ 9 კაცი, 3 კაცი, ან მესამე ადგილი მაინც რო გავიდეს, ნუ ნიჩეო არ მიჭერს ეგეთი კართულება არ მაქვს. აუ ჯანდაბას ახლა აქ ძალიან რისკავ. ოპა 8 კაცი მოკვდი! არ მოკვდა. რიკოს კაი მოვერები სიტყვაზე, მაგრამ აუ ეს მიშლის ნერვებს ა ბუჩქებში უნდა დაემალო, მაგრამ ზოგი ეგეთი იმენა გამოგეკიდება სისხლის ბოლო წვეთამდე იმენა სანამ ბოლომდე არ ჩაგაზაღლეს იქამდე არ ისა გამოგეკიდება და უკვე მიხმარეს კიდევ ამ დელაპარაკში. მე გაიგირებული ვარ. არა, უეჭველი უნდა ვიგებ ამ ხის ახლა. უნდა დამშვიდი და დაწყნარებულად უნდა გადავიყო კარგად. დაწყნარებულად უნდა მიუდგე ამ საქმეს. ტიკის მოვერები, ედგარი გააჩნია რა გაჯეტი აქვს და რა სტარ პაუერი. ესეც კიდე დამოკიდებულია მაგაზე. რა ძალებით შემომიტეს, მაგრამ ჯობია მე არ გავრისკო ედგართან. ოკეი, მოვერები, მაგრამ არა, მაი აქე შემომიტიეს ნუბი, ამასაც ფარი აქვს. კაი. აი ედგარი გაიგდეს. მე ამ პოვერ ბოქსს ავიღებ, ჩემი გაიქეთ. სარჯი, აუ სარჯი მაღიზიანებს, მაგრამ აუ ეხლა, აა პიზდეს, მომკლავს, არა გადავრჩი. ძალიან კაი. გადავრჩი, ოპა, იქ სარჯი დაიბრიდა, იბრიდება ბიჭმა, არ მოკვდე, შეიძლება, მოდი ლამაზ. ო, რა გადავრჩი! უახ! ოპა, მესამე ადგილი, ძალიან კაი. აუ დინამაიკი მაღიზიანებს, გაშიშება თუა გადმომიგდეს, გამაშიშებს. დინამაიკს იქამდე ვერ შევებრძოლები, სანამ მე თვითონ სუპერი არ მექნება. თორე ეგრე აზრი არ აქვს. მაგრამ აღიზიანებს რა მისი კბილები რო უნდა ჩავლეწო, მაგიტომ ეზიზღება. ანუ ორ კბილა დინამაიტი. მოითრიე და არა ბიჭო ვერ მომიზნებ შორს არ. მოდი ლამაზ, აუ შელისთანაც კიდევ არ ღირს, მაგრამ ნუ კაი რას ვიზა. ოპა ეს მოვკალი, მაგრამ აუ ავიღო, ფარი გავიკეთე. შენ დინამაიტი ვაგირე, მატირე. აქ ავედი 55 რანგზე და აქ კიდე 50 რანგზე. იმენა ეს 50 რანგამდე ამოსვლა იყო. მეოთხე მსოფლიო ომი, ჩემი კაი, უბრალოდ მესამე, მაგრამ მესამეც კიდე გამოვიარე და მეოთხეც კიდე დაიწყო. კაკრას გიოც კიდე დავიხმარიე რა ქაჩვაში და რავი, აბა იმენა ტანჯვა წამება გამოვიარეთ მეგობრებო, ტანჯვა წამება. მორტი წესიერი თიმერი იყავი რა, გთხოვ, ბედი მე არაფრის არ მაქვს, ჩემი კაი. რიკო რო იყოს, ჩემთან გახდება ტრიკო. ნერვი აღარ მაქვს და რა ქნა. აუ ეხლა ამ შხამები, ან ცხენი შხამებმა ხო ტვინი წაიღო რა. იქ სარჯია, მორტისი გაგდებულია. ხო, ჰუია, კახე ბიჭო, კარატე. აუ არა ბიჭო, იმენა. მოასწრო გოლის გატანა შენი 100%. ანუ კაი. აუ სადავხუთი. თავისად გადახდება მეთქი, მაგრამ დაქლიავდა ედგარის კიდე გამოქლიავებული აგდიე ჩემი, ან მე ვარ დაქლიავებული. მიდი რა, გოლი გავიტანოთ, გოლი, მიდი გიო გოლი. გოლი. ოპა, ძლივს, მაგრამ როგორ გავიტანე არ ვიცი, მაგრამ გამაქრეს პლანეტიდან, მაგრამ ბურთი მაინც ანდერძად დავტოვე. ეხლა კარგად იყავით შემოძმებოდებო და გავიტანე გოლი, ასე ვთქვი. ოპა, რა თაკათუკი წავიდა, მოკლედ გავგაზმე ჩემი მატორი ჩავდე. ჰაჰა, მოტყობდა და გოლ. მიდი ბიჭო. გაიტანე დებილო. ვაიმე დედარასულელი. აი ეგ დაქლებული რომ ხდება მეგობრებო, თმაში გამიჩნდა ჭაღარა. ნერი აღარ მაქვს. მეგობრებო, მომილოცეთ. ედგარი ავიყვანე 1000-ზე, მომილოცეთ. ეს უკვე მესამე დღეა ვიდეოს რომ ვიღებ. მესამე დღე მეგობრებო. თმაში ჭაღარა გამიჩნდა. აქვე დავამთავრე მეგობრებო ამ ვიდეოს. იმედია მოგეწონათ. თქო უნდა იგივე არხი გამოიწვია და ვიდეო დაალაიქეთ. და ასევე დატოვეთ კომენტარი. ეხლა კი დაყვავდის მეგობრებო, უნდა დავლიო ისევ კაპლი. აბა კარგად.